გამარჯობა, ესე იგი ახლა მივდივარ ტყებოსთან, რომ ტაქსის ტრაფარეტის შესაერთებელი, ანუ ეს პრიკურვატელი საბარგულში გავაკეთებინო, იმიტომ რომ კაბელი აქვს ძალიან დიდი. ხო და აქედან ხე კარებიდან, კაროჩე რა, ძალიან რთული ამბავია და თან უკან შევაერთებ და თან საბარგულიდან ნაკლებად ხელისშემშლელი იქნება რა ეს კაბელი. ერთ სიტყვით რაღაც ტექნიკური საკითხები მოსაგვარებელი მაქვს და მე ვალამაზებ ამათ წესრიგებ ძველი ნაჭრით. სხვათა შორის ეს ძველი ნაჭერი გამოვწერე და მომეწონა. ძალიან კაი რაღაცა. ძალიან ბევრ სითხეს ისრუტავს და გასამშავებლად არის ძალიან მაგარი რაღაც. მე ლინკსაც დაურთავ, თუ იპოვე ვისგან გამოვწერე. დაურთავ აუცილებლად ლინკს. ფიქრობ, სოყარზე ხომ არ გადავიდეთ ხო? რაღაც ხშირად მხვდება სოყარის სოყარს აქვს თვითმოსახულების ისა ბენზინგასამართ სადგური? არ ვიცი თბილისში სად არის ეგ. გალფი უბრალოდ ლუბლიანაზეა, ჩემთან არის ახლოს და ლაპონში რა ვერ ჩემია და ისედაც რავი 6 და 2 და 6 და 3, ეხლა ისეთი წვა არ არის, რომ უკმაყოფილოდ ამტოვოს თან ამხელა მანქანაზე. მშვენიერი წვა არის. ნახოთ რა. ცადო ვითომ ვცდი. ფასი როგორია ეგ არ ვიცი. ეხლა ჩვეულებრივ სადგურზე რომ მივიდე, ალბათ კი არა მეტი იქნება ფასი, რა თქმა უნდა. ეს უნდა გავიგო თვითმომსახურების ბენზინგასამართი სადგური თუ აქ და იგი რომც იყოს იქნება შორს. ლუბლიანაზე არ არის, ბერიაშვილიძეც არ არის. და რავი აბა. მოსახვევში ბასლაინის გაკეთება რა პონტია მაინც არ ვიცი რა. თან დახაზული მაინც იყოს წესიერად. ნაცირალა კიდე. გადაცლილი დახაზული. და მე მივდივარ ახლა მეშვიდეში ტყებოსთან. ისოლი რას აკეთებ თესლო? Оставайся со мной до теплого мая, до цветения роз и до последнего ливня лист у порога, пока не наступит мороз. Saguarero, ero, zeo gogona. Saguarero, ero, zeo gogona. Пролетают друг за другом недели, их не догнать. За каждой рядом с ней минутой готов я дальше бежать. Если птицы устали, петь тебе буду до цветения роз и до последнего ливня лист у порога, пока не наступит мороз. Saguarelo, elo, zeo gogona. Saguarelo, elo, zeo gogona. აი ნახე შენ მხარეს ზარკი როგორ არის და ჩემს იქნებ ვაფშე არ ჩანს. ცოტა და. ხო. წვა იქით რომ მიწიოთ უკან, კიდე. აა? ხო. და შენსკენ ეს. ჩემსკენაც უფრო ხო. ეხლა შენსკენ არის ცოტა ისე. ანუ ცოტა შენსკენ რო შემოატრიალო. შეძლებ? ნუ. ეს ეხლა კარგად. შენია ლურ. ხო არ გინდა ვაფშე შუშაზე მივაწერო და ამას სენსორი არ აქვს, ხო? ვიფიქრე მე ეს, მაგრამ რა ვიცი, შუშაზე მერე სიცხე არ ჩამომიდებს მაგას? ბიჭო, რა უნდა ამ ორმაგის ყოჩის შეცვლას თუ რამე არ შეცვლი რა. პროსტო პლასმასზე უფრო კარგად მიეკრობა ჯერ. ხო. ნაკლები სიცხე დაადგე აქ. ეს ჯობია. დავაი, დავაი, ჩაჭირე. აჰა. გადა. მე ვხედავ. ეს დაწიკი, დაწიკი. კაროჩე რა. აბა, ზერსკად გამიკეთებია რაღაცეები. აი ხო, აი ხო არა, მე ვაღიარე და ვთქვი კიდევაც აღვნიშნე ვიდეოშიც და ყველაფერი რა, ყველაფერი. ეს გადადის უკან? კი. მან შენ თავს არ მოუხდება ეგ. ეს რკინა არა, მარტო ეს. რკინა? ხო, ანუ სახურავი არა. სახურავი რას? ხო, რა, ხო არის სახურავიც გადადის. ე კაბრიოლეტები არა ქვია მაგას? ხო. კაბრიოლეტი. კაი. ესე იგი მივაწევეთ სტიკერი. უკან დაყენდა ტაქსის, რა ქვია ამას, მამალო, ხო? ტრაფარეტი? ტრაფარეტი არა. ჭყალებში ტრაფარეტი. თავიდან იღებ? და აქ დამაგრდა, დაყენდა შესაერთებელი. პრიკურევატებზე ჩასამაგრებელი, ხო? თუ რა ქვია ამას? პრიკურევატზე? პრიკურევატებს და მეორეს კაი დაიგე. დედა მამალი დასაერთებელი დაგექნა რა. ესე გებია. ოპანა. ოპ, გამორთულია, ახლა შეიძლება. ოპანა, სკაპანა. მარტო განათეს მწვანეს. იმიტომ რომ წითელი გადამწვანე. და კიდე და მეორე ღამით დავაფიქსირებ სიურპრიზს. ჯობია? უფრო ეფექტური იქნება. აი, არა, წავი, წავიდა, ვიდეოს ვიღებ. ვიდეო არ გინდა? უკან საქართველოს დროშა, თბილისის ტაქსი, რამაზი შმაქსი. არ ჩანს, აი შენ იღლიაში. ოპა, აი. თან ჯერ ჭერს ვაკეთებ, რაღაც წყალი ჩამოვიდა და არ მინდოდა გამოჩენა, მაგრამ გამოჩნდეს. შენ ხო ალამაზებ მაინც და. დარჩება ვინც მოვა ავტოჩავაში. აქანე. ერთხელ ისა ნავიგაციაში ავტოჩანთას ვწერდი და ვერ მოეძინა. ავტოჩანთა. სალო? არ არის ანთებული, ხო? არ არის ანთებული. ანთებული არ არის, რა, აბა. ვაუ. ლამაზია. ჩანს? წყალი. წყალი. გინდა წყალი? გაზი. ბუნებრივი არის. ოიმე. აი iPad წამოვიღე, მეთქი წავიკითხავ იმას თქვა რა ქვია. ლექციებს თქვა და რათა წავეცა. ლექციებს წაიკითხავ, არა ისა. ბედნიერად აბა. აბა შენ ჩავყუტე. მოიცა მე ჩავრთო ეს აპლიკაცია. წავედი, აბა კარგად იყავით. მადლობა იკა. ესე იგი მოვრჩით ხებოსთან ყველაფერს. მოუხვიეთ მარჯვნივ, შემდეგ მოუხვიეთ მარჯვნივ. ჩავრთე ისა აპლიკაცია და მოვიდა პირველი შეკვეთა. ესე იგი, გადავწყვიტე, ღამით გადამიღო ტყებოს გაკეთებული სიურპრიზი, რაც სიურპრიზად დავტოვე. ანუ ის ტრაფარეტი სტიკერი ხომ გაჩვენეთ? ტრაფარეტი ხომ გაჩვენეთ? და ეხა სიურპრიზი. ჰა, როგორია? ეხა მოვანათა შუქმა მაინც და მაინც.